საფრანგეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან. სოციოლოგიური გამოკითხვების მიხედვით ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში უმრავლესობის მოპოვების შანსი ამ ეტაპზე არცერთ პოლიტიკურ ძალას აქვს, თუმცა უპირატესობით მარინ ლეპენის ულტრამემარჯვენეები სარგებლობენ. ევროკავშირის პარლამენტის არჩევნებში სწორედ ლეპენის პარტიის გამარჯვება გახდა მიზეზი, რის გამოც ემანუელ მაკრონმა ეროვნული ასამბლეის დათხოვნის და ვადამდელი არჩევნების დანიშნვის გადაწყვეტილება მიიღო. დაახლოებით ორ კვირაში გაირკვევა, როგორ გადანაწილდება ძალთა ბალანსი საფრანგეთის პარლამენტში. ან ყველაფერი ან არაფერიო, ასე თვლის ჯორდან ბარდელა, რომელიც ულტრამემარჯვენე პარტია ეროვნული გაერთიანების თავმჯდომარეა. ლეპენის მემკვიდრეს ქვეყნის მართვისთვის აბსოლუტური უმრავლესობა სჭირდება. სხვა შემთხვევაში მთავრობისთვის კოალიციური პარტნიორების ძიება გახდება საჭირო, რაც მისი აზრით ქვეყნის მართვას მძიმე ბრძოლად გადააქცევს. არჩევნებში მე ვარ არა მხოლოდ გონიერების, არამედ სიმართლის კანდიდატი. ამიტომ ფრანგ ხალხს ვეუბნები, რომ მოქმედებისთვის მჭირდება აბსოლუტური უმრავლესობა. პრემიერ-მინისტრის შედარებითი უმრავლესობით კოჰაბიტაციაში ბევრი რამი შეცვლას ვერ შეძლებს. საფრანგეთში ტრადიციულად თუ პრეზიდენტის გუნდი არჩევნებში მარცხდება პრემიერ-მინისტრად, პარლამენტში უმრავლესობის მქონე პარტიის ან კოალიციის ლიდერს ნიშნავენ. ამას საფრანგეთში კოჰაბიტაციას უწოდებენ. ასეთ რამ აქამდეც ბევრჯერ მომხდარა, მაგრამ ამბობენ, რომ წელს განსაკუთრებით რთული იქნება, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ულტრამემარჯვენეები ლიდერობენ და სავარაუდოდ ბევრ ადგილსაც მოიპოვებენ პარლამენტში, ამ ეტაპზე არავინ ელის, რომ ისინი აბსოლუტური უმრავლესობისთვის საჭირო 299 ადგილს მოიპოვებენ. ნორმალურ სიტუაციაში საფრანგეთში პრეზიდენტი წყვეტს ყველაფერს, მაგრამ ისეთ სიტუაციაში, რომელსაც ამ ქვეყანაში კოჰაბიტაციას ვუწოდებთ, სადაც პრეზიდენტი და პრემიერი სხვადასხვა პარტიებიდან არიან, ამ სიტუაციაში პრემიერს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს. ის ძირითადად პასუხისმგებელია ქვეყნის შიდა საქმეებს. პრეზიდენტი კი მხოლოდ თავდაცვის საკითხებსა და საგარეო პოლიტიკას ხელმძღვანელობს. მეხუთე რესპუბლიკის ისტორიაში ეს პირველი შემთხვევაა, როცა სიტუაცია შეიძლება მთლიანად ჩიხში შევიდეს, რაც იმ შემთხვევაში მოხდება, თუ სამი ძირითადი ბლოკიდან ვერც ერთი მოიპოვებს აბსოლუტურ უმრავლესობას. განსხვავებით ქვეყნებისგან, როგორიცაა ბელგია ან იტალია, სადაც საპარლამენტო სისტემებია და მათ გარკვეული დრო აქვთ ახალი მთავრობების ჩამოსაყალიბებლად, საფრანგეთში ეს გრძელვადიან პერსპექტივაში არ ხდება. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ თუ ვერავინ ვერაფერზე შეთანხმდება და სიტუაცია ჩიხში შევა, ერთ-ერთი გამოსავალი ასეთი იქნება. ერთ-ერთი მათგანი შეიძლება იყოს პრეზიდენტის გადადგომა და ეს სავსებით შესაძლებელია ისეთი ადამიანისთვის, როგორიც ბატონი მაკრონია. ის ყოველთვის აცხადებს, რომ მოქმედების ადამიანია. თუ ის მთლიანად ჩიხში იქნება, მან შეიძლება იგრძნოს, რომ ერთადერთი ვარიანტი იქნებოდა ჰაერის გაწმენდა ახალი არჩევნებისთვის და შესაძლოა ახალი უმრავლესობისთვის. ქვეყანაში დღემდე ყველას უჭირს იმის გაგება, რატომ დანიშნა პრეზიდენტმა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. თავად მაკრონი ამბობს, რომ სხვა შემთხვევაში საფრანგეთში ქაოსი იქნებოდა. ქვეყნის პრეზიდენტმა რიჩარდ ნიქსონის ცნობილი ფრაზა „მდუმარე უმრავლესობა“ გამოიყენა და თქვა, რომ საფრანგეთშიც არის ასეთი მდუმარე უმრავლესობა, რომელსაც არ სურს ქვეყნის მართვა ულტრამემარჯვენეებს გადაეცეთ. ბლუმბერგის გამოკითხვის მიხედვით, ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მარინ ლეპენის ულტრამემარჯვენე ეროვნული პარტია სავარაუდოდ ხმების 32% მიიღებს. მემარცხენე ახალი სახალხო ფრონტი კი 26%. მაკრონის რენესანსი მოკავშირეებთან ერთად მესამე ადგილს იკავებს 18%. არჩევნები საფრანგეთში ორ ეტაპად ჩატარდება: 30 ივნის და 7 ივლის. პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა ვადამდელი არჩევნები იმიტომ დანიშნა, რომ რამდენიმე კვირის წინ ევროპარლამენტის არჩევნებში საფრანგეთში ულტრამემარჯვენეებმა პრეზიდენტის პარტია დაამარცხეს.